რუსთავის მერმა ნინო ლაცაბიძემ 2022 წელს გაწეული საქმიანობის ანგარიში რუსთაველ ახალგაზრდებსაც წარუდგინა. პრეზენტაციის დასრულების შემდეგ ნინო ლაცაბიძემ ახალგაზრდების შეკითხვებს უპასუხა და მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის ძირითადი პრიორიტეტებიც გააცნო. 2022 წლის ბიუჯეტის ანგარიში რუსთავის მერმა არასამთავრობო სექტორს და სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოსაც ჩააბარა. 2023 წლის ბიუჯეტის პროექტს კი რუსთავის მერია უახლოეს დღეებში განსახილველად რუსთავის საკრებულოს წარუდგენს. 2022 წლის ანგარიში გავაცანით რამდენიმე სამოქალაქო ჯგუფს, ყველაზე საინტერესო, რა თქმა უნდა, ახალგაზრდები აღმოჩნდა ჩემთვის პირადად, ძალიან ბევრი საინტერესო შენიშვნა ჰქონდათ, ასევე მოსაზრებები. ვისაუბრეთ როგორც 2022 წლის შესრულებულ ანგარიშზე და პროექტებზე, ასევე 2023 წელს განსახორცელებულ პროექტებზე. საკმაოდ საინტერესო იდეები არის განვითარებისთვის, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის. და მივესალმები თითოეულ პროექტს, რომელიც არის სიახლე ამ ქალაქისთვის. მეც აქტიურად ვარ რამდენიმე მოთხოვნაში ჩართული.